ძალადობის მორიგის შემთხვევა რუსთავში დედას და მის მეგობარ მამაკაცს 15 წლის გოგონას მიმართ ძალადობაში ადანაშაულებენ. გავრცელებული ინფორმაციით მოზარდს ფიზიკურად უსწორდებოდნენ. ფაქტის შესახებ ინფორმირებულია სოციალური მომსახურების სააგენტო. როგორც სააგენტოში აცხადებენ, ბავშვთან მუშაობს სპეციალური მუშაკი და ფსიქოლოგი. შინაგან საქმეთა სამინისტროს ინფორმაციით ფაქტზე გამოძიება დაწყებულია ოჯახური ძალადობის, ასევე ოჯახურ დანაშაულზე და გარყვნილი ქმედების მუხლებით. შვიდ მარტს წაიყვანეს უკვე, იმის მერე არ გინახავთ? არა, იმის მერე არ მინახავს, არა მაგჯერ უფლო. თქვენ ახლა შეხვდებით ხართ რამემს? არ შევწევდო, რომ შევწევდი, მაგე ხა გარეთკენაც ხეში იქნებოდა წასული. ბორჩეს გამოძიება და მე ჩემშვის ჩემთან წამოვიდა ყველანაირად ვეცდები. თქვენი მხრიდან ძალადობაზეც არის საუბარი და თქვენ თუ გიცემიათ თუ ქონდა. მე ხა რომელი აი რამდენჯერ აი რომელ დედას შვილი არ უცემია. იმიტომ მოარტყამს რომ უნდა რომ თავისი შვილი კარგი გამოვიდეს, ხო? თუნდაც გოგო იყოს, თუნდაც ბიჭი.